ინდუსტრიული ბიოტექნოლოგია. მე-19 საუკუნის შუა წლებში და კლასიკურმა ბიოტექნოლოგიამ გამოიყენა ბიოლოგიის სხვა დარგების ცოდნა. ამ ცოდნის საფუძველზე განვითარდა ბევრი ინდუსტრიული პროცესი. მოხდა მნიშვნელოვანი ნაერთების ინდუსტრიული წარმოება. ამგვარად კლასიკური ბიოტექნოლოგიის მნიშვნელოვანი მახასიათებელია ინდუსტრიული ბიოტექნოლოგიის განვითარება. კლასიკური ბიოტექნოლოგიის პერიოდში 1917 წელს უნგრელმა ინჟინერმა კარლ ერეკმა პირველად შემოიღო ტერმინი ბიოტექნოლოგია. ერეკის განმარტებით ბიოტექნოლოგია არის ყველა საქმიანობა, რომლის დროსაც პროდუქტების წარმოება ხდება ნედლი მასალისგან ცოცხალი ორგანიზმების დახმარებით. ინდუსტრიული ბიოტექნოლოგიით კომერციული პროდუქტების წარმოების პროცესი გულისხმობს ნედლი მასალისგან ფერმენტაციის და ბიოტრანსფორმაციის გზით სასურველი პროდუქტის მიღებას. ინდუსტრიულ წარმოებაში ფერმენტიორებად იყენებენ დიდი ზომის უჟანგავი მეტალისგან დამზადებულ ცისტერნებს, რეზერვუარებს, სადაც შექმნილია სათანადო პირობები მიკროორგანიზმების გამრავლებისათვის და ფერმენტაციისათვის. კონტროლდება ტემპერატურა და აერაცია, მიეწოდება საწყისი მასალები საჭირო რაოდენობით. თანამედროვე ფერმენტაცია ეს ბიოტექნოლოგიური პროცესი საკმაოდ რთული პროცესია, რა თქმა უნდა, და მოიცავს კიდევ შუალედურ, აი აქ სხვა საფეხურებს, ნედლი მასალის გადამუშავებას მაგალითად, ან რომელიც გულისხმობს პროდუქტის შემდეგ კიდევ უფრო გადამუშავებას საბოლოოდ პროდუქტის მიღებამდე. სასუფთა სახით მიღებამდე. აი ამ ნახატებზე მოცემული არის, ესე იგი, ფერმენტიორების, თანამედროვე ფერმენტიორების სხვადასხვა ფორმებით. ინდუსტრიული ფერმენტაცია პირველად განვითარდა პირველი მსოფლიო ომის დროს 1914-18 წლებში გერმანიაში. ამ დროს გერმანიაში ჭირდებოდა დიდი რაოდენობით ფერმენტაციის პროდუქტები, როგორიცაა გლიცეროლი, აცეტონი და ბუთანოლი. ისინი გამოიყენება ასაფეთქებელი ნივთიერებებისათვის, ანუ საომარი იარაღისათვის. ამიტომ გერმანელებმა ომის დროს დაიწყეს ამ პროდუქტების წარმოება დიდი რაოდენობით ინდუსტრიული ფერმენტაციის საშუალებით. იშვიათი და ძვირფასი ქიმიკალების წარმოება განსაკუთრებით გაძლიერდა ფერმენტიორების დიზაინის, საკვებისა და აერაციის კონტროლის გაუმჯობესებით, სტერილიზაციის მეთოდების შემოღებით, პროდუქტების გასუფთავებისა და გამოყოფის მეთოდების შემუშავების შედეგად. 1940-იანი წლებისთვის ძლიერ გაუმჯობესდა ქიმიური ნივთიერებების წარმოება. შესაძლებელი გახდა ინდუსტრიის გზით მიღებულიყო დიდი რაოდენობით ქიმიური ნაერთები, როგორიცაა აცეტონი, ბენზინი, ბუთანოლი, ტოლუოლი, ეთანოლი, მეთანოლი, ძმარმჟავა, ლიმონმჟავა, იზოპროპანოლი და სხვა. ისინი გამოიყენება სხვადასხვა პრაქტიკაში, მაგალითად, რა თქმა უნდა, საწვავისათვის ყველაზე გავრცელებული აქედან ბენზინი, ვთქვათ, გამოიყენება მანქანების, ესე იგი, საწვავად. მეორე მსოფლიო ომის დროს შეიქმნა თანამედროვე ფერმენტიორები, ანუ ბიორეაქტორები, სადაც გამოყენებულია უკვე სტერილური აერაციისა და მიკრობული კულტურის შერევის ეფექტური მეთოდები. აი ამ ნახატზე არის მოცემული თანამედროვე ფერმენტიორის ერთ-ერთი ნიმუში. მეორე მსოფლიო ომის დროს დიდი მოთხოვნა იყო ბაქტერიების საწინააღმდეგო წამლებზე და ამიტომ დაიწყეს ანტიბიოტიკების, როგორც სამკურნალო საშუალებების წარმოება. ანტიბიოტიკები გამოიყენება მიკრობული დაავადებების სამკურნალოდ.
მიკრობული ფერმენტაციის საშუალებით მოხდა სხვადასხვა ანტიბიოტიკების წარმოება, ისეთების როგორიცაა პენიცილინი, ერითრომიცინი, კანამიცინი, სტრეპტომიცინი, ტეტრაციკლინი, ნეომიცინი და სხვა. 1950-იან წლებში შემუშავდა ბიოტრანსფორმაციის ტექნოლოგია. სათანადო სუბსტრატი ტკვებისას მიკროორგანიზმები გარდაქმნიან მას სასურველ ნაერთებად. მიკროორგანიზმების მიერ მრავალფეროვანი ნაერთების სინთეზის უნარი გამოყენებული იქნა კომერციული მიზნით და ფერმენტაციით წარმოებული იქნა თერაპევტული მნიშვნელობის სხვა წამლები და კომერციული პროდუქტები, მაგალითად ამინომჟავები, ფერმენტები, ვიტამინები და სხვა.